გადაცემა ევროკრატიის შექმნის მიზანი ქართული საზოგადოებისთვის იმ რეალობის ჩვენება იყო, რომელიც დღეს ევროპაშია. გვინდოდა მაყურებლისთვის პროპაგანდისგან განსხვავებული რეალური სურათი გვეჩვენებინა, თუ რა ხდება დღეს ევროპულ ქვეყნებში და მთლიანად ევროგაერთიანებაში. როგორ ჩაიძირა ერთ დროს ეკონომიკურად ძლიერი, უსაფრთხო და მოქალაქეზე ორიენტირებული ევროპა კრიზისებში და რა გახდა ამ კრიზისების მთავარი გამომწვევი მიზეზები. როგორ იქცა ევროპა ღირებულებებისგან დაცლილ და Deep State-ის აგენტოკრატიის მიერ მართულ ყოფილ ევროპად. ღირებულებები არის წარმატების საწინდარი, ჯერ არის ღირებულება და შემდეგ წარმატება. სწორედ ღირებულებები დაედო საფუძვლად ევროპული ქვეყნების სიძლიერეს. ღირებულებებზე დაფუძნებულმა პოლიტიკის წარმოებამ მოუტანა ევროპულ ქვეყნებს ეკონომიკური დოვლათი. ეკონომიკურმა აღმავლობამ ქვეყნები აქცია სოციალურად ორიენტირებულ სახელმწიფოებად, რამაც ხელი შეუწყო უსაფრთხო გარემოს ჩამოყალიბებას. ევროპული ფასეულობები გახდა წარმატების საწინდარი. ღირებულებითმა ერთობამ და კონტინენტის კიდევ უფრო გაძლიერების მიზანმა საფუძველი დაუდო ევროკავშირის შექმნის იდეას. შედეგმაც არ დააყოვნა. უკვე 2006 წელს ევროკავშირის ეკონომიკამ 1,5 ტრილიონი ევროთი გადაუსწრო ამერიკის ეკონომიკას. ევროგაერთიანება ერთ-ერთ მთავარ ანგარიშგასაწევ ძალად იქცა მსოფლიოში. ევროკავშირი გახდა მიზიდულობის ცენტრი, რომელში გაერთიანებასაც არაერთი ევროპული ქვეყანა ესწრაფოდა. პირველ რიგში იმ ღირებულებებთან ერთობის გამო, რომელმაც ევროპის სიძლიერე განაპირობა. 2000-იანი წლების დასაწყისში ევროკავშირმა გაფართოების რამდენიმე ტალღის საფუძველზე 12 ევროპული სახელმწიფო მიიღო გაერთიანებაში. გლობალური Deep State-ის გეგმა, რომელიც ევროპის როგორც მძლავრი ეკონომიკური და გეოპოლიტიკური მოთამაშის გზიდან ჩამოშორებას გულისხმობდა, 2006 წლიდან განსაკუთრებით გააქტიურდა. ამ მიზნის მისაღწევად აუცილებელი იყო ევროპისთვის გარედან კრიზისების თავს მოხვევა, რაც საბოლოო ჯამში მის დასუსტებას გამოიწვევდა. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ევროპის სიძლიერის საფუძველი ევროპული ღირებულებები და ამ ღირებულებებზე დაფუძნებული პოლიტიკა იყო. ამიტომ მთავარი შეტევის ობიექტი სწორედ ევროპული ფასეულობები გახდა. გარედან აგენტოკრატიის მიერ მართულმა ევროპულმა ქვეყნებმა და ევრობიუროკრატიამ დაიწყეს ევროპულ ფუნდამენტურ ღირებულებებზე უარის თქმა და ის სრულად ჩანაცვლდა გლობალური Deep State-ის მიერ ნაკარნახევი დღის წესრიგით. ევროპული ფასეულობების დევალვაციამ შექმნა კრიზისი, რომელშიც დღეს ევროპა ასე ღრმად არის ჩაფლული. ეს კრიზისი სოციალურ-ეკონომიკურთან ერთად პირველ რიგში იდენტობის კრიზისია. ევროპის მთავარი ღირებულებითი საყრდენი 100 წლეულების მანძილზე ადამიანის უფლებები იყო, სადაც თითოეული მოქალაქის უფლება ეცხოვრა უსაფრთხო სოციალურ და ეკონომიკურ გარემოში, თავად განესაზღვრა საკუთარი ოჯახისა და ქვეყნის მომავალი, ჩანაცვლდა ვიწრო ჯგუფის უფლებებითა და Deep State-ის ინტერესებით. შეიქმნა მოცემულობა, სადაც ადამიანის სოციალური და ეკონომიკური სამოქალაქო უფლებები სრულად ნიველირებულია. ევროპული ქვეყნების მოქალაქეებს წართმეული აქვთ პირველ რიგში არჩევანის უფლება. უფლება, რომელიც დემოკრატიის განუყოფელი ნაწილია და ეს რეალობა სულ ახლახანს რუმინეთისა და საფრანგეთის მაგალითზე ნახა მსოფლიო. მხოლოდ იმიტომ, რომ კონკრეტული კანდიდატები Deep State-ის პოლიტიკას ეწინააღმდეგებიან და შესაბამისად მიუღებლები არიან, მილიონობით ადამიანს ხმის უფლება წაართვეს. მათ ფავორიტ კანდიდატებს კი არჩევნებში მონაწილეობა აუკრძალეს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ევროპული ფასეულობა, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება და მისი გარანტი მედიის თავისუფლება, დღეს ევროპაში სრულად არის გამქრალი. ევროპული მედია სრულად კონტროლდება Deep State-ის მიერ და ხდება მისი ინსტრუმენტალიზება Deep State-ისთვის სასურველი პოლიტიკური ნარატივების დასამკვიდრებლად და განსხვავებული აზრის ჩასახშობად. დღეს ევროპაში ერთი აზრის დიქტატი მოქმედებს, სადაც LGBT პროპაგანდა პროგრესულობაა, უკონტროლო მიგრაცია ეკონომიკურად სასარგებლო და ომი და სანქციები სამართლიანობისთვისა და დემოკრატიისთვის ბრძოლა. შესაბამისად, ყველა, ვინც Deep State-ის მიერ თავს მოხვეულ იდეოლოგიურ ნარატივებს არ იზიარებს, ევროპული მედიის მხრიდან ცხადდება ჰომოფობად, ფაშისტად, პრორუსად და დემოკრატიისთვის საფრთხედ. დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ლიz ტრასი აცხადებს, რომ დიდ ბრიტანეთში თავისუფალი მედია არ არსებობს
და ის სრულად იმართება Deep State-ის მიერ. წარმოიდგინეთ, თუ კი ასეთი მაღალი დონის პოლიტიკოსი ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ვერ ახერხებს საკუთარი მოსაზრებების მიტანას მოსახლეობამდე, რა შანსი აქვთ რიგით მოქალაქეებს კონტროლირებადი მედიის პირობებში საკუთარი უფლებების დასაცავად. ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრის სკანდალურ განცხადებამდე იყო BBC-ის სკანდალი. შეერთებულ შტატებში დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის მიერ USAID-ის დახურვის ფარგლებში გამოქვეყნებული ინფორმაციის საფუძველზე ცნობილი გახდა, რომ ბრიტანული საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოველწლიურად სოლიდურ დაფინანსებას Deep State-ის ერთ-ერთი მთავარი ფინანსური ინსტიტუტისგან იღებდა. როდესაც Deep State-ის მიერ მართულ ევროპულ მედიაზე ვსაუბრობთ, უნდა გავიხსენოთ ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების განცხადება, რომ არაერთი მცდელობის მიუხედავად ევროპულმა მედიამ არ გამოაქვეყნა შვეიცარიული ბანკის მამხილებელი წერილი. იმ ბანკის წინააღმდეგ, რომელიც წარმოადგენს Deep State-ის ინსტრუმენტს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ფინანსური შანტაჟის საქმეში. კიდევ ერთი ევროპული ღირებულება, რომელიც სრულად მოერგო Deep State-ის ინტერესებს, არის ევროპული კანონმდებლობა. უკვე დიდი ხანია ევროკავშირის მიერ მიღებული კანონები აღარ ემსახურება რიგითი ევროპელების ინტერესებს და სრულად მიმართულია გლობალური დღის წესრიგის გატარებისკენ. ევროკრატები ბიუროკრატიული მექანიზმებისა და ფინანსური სანქციების მუხარით წევრ ქვეყნებსაც თავსახვევენ მავნებლურ საკანონმდებლო ინიციატივებს. სწორედ ევროკავშირის მიერ წევრი ქვეყნებისთვის თავსმოხვეული რეგულაციების შედეგია უკონტროლო მიგრაცია, რომელიც უკვე შიგნიდან ანადგურებს ევროპულ თვითმყოფადობას და სოციალურ სტაბილურობას. ასევე LGBT პროპაგანდის გავრცელება, ერთნაირსქესიანთა ქორწინების ლეგალიზაცია. გეიწყვილების მიერ ბავშვის შვილად აყვანა, სქესის გადაკეთება, მათ შორის არასრულწლოვნებში. ეკონომიკური სტაგნაცია, რისის საუკეთესო მაგალითიც გერმანიაა. ერთ დროს ევროპის ეკონომიკური ლოკომოტივი რუსეთისთვის დაწესებული სანქციებისა და მავნებლური მწვანე პოლიტიკის შედეგად უკვე მერამდენე წელია ეკონომიკურ რეცესიას განიცდის და მისი ეკონომიკური ზრდა 0%-ს ვერ სდება. კანონმდებლობასთან ერთად უნდა აღინიშნოს ამ კანონმდებლობის მიმღები და აღმასრულებელი ევრობიუროკრატია, რომელიც დიდი ხანია გლობალური Deep State-ის მარიონეტად არის ქცეული. სხვას რას უნდა მივაწეროთ თუ არა Deep State-ის ინტერესების მსახურებას, ევროპარლამენტისა და ევროკომისიის საქმიანობა, რომლებიც ნაცვლად ევროპელი მოქალაქეების უკეთესი მომავლისთვის ზრუნვისა და ევროგაერთიანების კრიზისიდან გამოყვანის მცდელობისა, თითქმის ყოველთვიურად საქართველოს შესახებ აბსურდულ რეზოლუციებს იღებენ. თუ ამისთვის მისცა ევროპელმა ამომრჩეველმა მათ მანდატი, რომ ევროპელ მოქალაქეებზე ზრუნვის ნაცვლად სააკაშვილის თავისუფლებისა და საქართველოს მოქალაქეების სანქცირებაზე იზრუნონ. იმას, რომ ევრობიუროკრატია სრულად არის აცდენილი ევროპის ინტერესებს და მხოლოდ Deep State-ის სასარგებლოდ მუშაობს, ევროკავშირის ბოლო გადაწყვეტილებაც მოწმობს, რომლითაც ევროკავშირი ეკონომიკური კრიზისის დაძლევის ნაცვლად 800 მილიარდს ევროპის გადაიარაღებასა და უკრაინის დახმარებაში ჩადებს. ამ გადაწყვეტილებას უკვე მოყვა ევროპის დედაქალაქებში მასობრივი საპროტესტო აქციები. თუმცა მათი ხმა ევროკავშირის პოლიტიკურ ელიტამდე არ აღწევს, რადგან ევროპელი მოქალაქე, მისი უფლებები და ინტერესები, როგორც მთავარი ღირებულება, ევროპაში აღარ არსებობს. ის ვიწრო გლობალისტური ჯგუფის ინტერესებმა ჩაანაცვლა, რითიც ევროპა ღირებულებებისგან დაცლილ Deep State-ის აგენტოკრატიის მიერ მართულ ქვეყნების გაერთიანებად, ანუ ყოფილ ევროპად იქცა. სწორედ ასე მოვიხსენიებთ ჩვენ ამიერიდან ევროპას. როგორ იქცა ევროპა ყოფილ ევროპად, ნახეთ დათა გვასალიას სიუჟეტში. ევროპული გაერთიანება, რომელსაც ფუნდამენტი 1951 წელს ქვანახშირისა და ფოლადის გაერთიანებით ჩაეყარა. შემდეგ კი 1993 წელს ევროკავშირის სახე მიიღო, საკმაოდ წარმატებულ პროექტად ჩანდა, რადგან აერთიანებდა ერებს, რომელთაც საერთო ღირებულებები ჰქონდა. ესენია ქრისტიანული კულტურა, ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, რაც არჩევანის თავისუფლებაში, სიტყვის თავისუფლებაში, გამოხატვის თავისუფლებაში, კანონის უზენაესობაში, პლურალიზმსა და ეროვნულ თვითმყოფადობაში გამოიხატებოდა. შედეგად ევროკავშირი ღირებულებებზე დაფუძნებულმა პოლიტიკამ სოფლიო რუკაზე მძლავრ და ანგარიშგასაწევ მოთამაშედ აქცია. მშვიდობამ და ინდუსტრიალიზაციამ, სწორმა ეკონომიკურმა გათვლებმა და საკუთარ ინტერესებზე მორგებულმა პოლიტიკამ ეკონომიკური ბუმი გამოიწვია. შედეგად ევროკავშირის ეკონომიკამ 1,5 ტრილიონი ევროთი გადაუსწრო იმ დროს მოწინავე შეერთებულ შტატებს.
ცხადია ის მიზიდულობის ცენტრი ხდება. 6 ევროპული ქვეყნის გაერთიანებით დაწყებული კავშირისკენ სხვა ევროპული ქვეყნებიც აიღებენ სწორებას. მათაც უნდათ ამ წარმატებული პროექტის ნაწილი გახდნენ. ხოდა 2000-იანი წლების დასაწყისიდან ევროკავშირს რამდენიმე ტალღიანი გაფართოების საფუძველზე სხვა ევროპული ქვეყნებიც უერთდებიან. ალბათ მაშინ ვერავინ წარმოიდგენდა იმ რეალობას, რაშიც დღეს ევროკავშირი აღმოჩნდა. ვერ წარმოიდგენდნენ, რომ მათ წლების შემდეგ იმ მთავარ და ფუნდამენტურ უფლებას წაართმევდნენ, რასაც არჩევანის თავისუფლება ჰქვია. ვერ წარმოიდგენდნენ, რომ ერთ დღესაც ევროპაში მათ გაუჭირდებოდათ საკუთარი პოლიტიკური არჩევანის რეალიზება, მხოლოდ იმიტომ, რომ Deep State-ის ინტერესებს არ დაემთხვეოდა. ვერ წარმოიდგენდნენ, რომ გაუჭირდებოდათ თავად განესაზღვრათ, როგორი ოჯახი ექნებოდათ, რომ გაუჭირდებოდათ შვილების ტრადიციული ღირებულებებით აღზრდა, რადგან გარედან თავს მოახვევდნენ იდეოლოგიას სახელად ფსევდოლიბერალიზმი და ის ტრადიციას და ქრისტიანულ კულტურას სიბნელედ შერაცხავდა. LGBT პროპაგანდას, ტრანსგენდერიზმის სახალისებას, ერთნაირ სქესიანთა ოჯახების შექმნას, ან სქესის გადაკეთებას ბავშვებში პროგრესად. ალბათ იმასაც ვერ წარმოიდგენდნენ, რომ საკუთარ ქალაქებში საღამოს გასეირნების შეეშინდებოდათ, რადგან მულტიკულტურალიზმის სახელით უკონტროლო მიგრაცია დაიწყებოდა და განსხვავებული კულტურის მქონე მიგრანტებით სავსე ქუჩები ისეთი უსაფრთხო აღარ იქნებოდა, როგორც ადრე. ვერ წარმოიდგენდნენ, რომ ქრისტიანობის აკვნად ქცეულ ევროპაში გაუჭირდებოდათ ქრისტიანად ყოფნა. უბრალოდ ლოცვაც კი. I was arrested outside an abortion center in Birmingham for silently praying. საბოლოოდ კი ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ევროპული გაერთიანება, რომლის წევრობასაც ასე ესწრაფოდნენ, ყოფილ ევროპად იქცეოდა. დიახ, ბევრი რამე ჩანდა 20 წლის წინ წარმოუდგენლად, მაგრამ ის დღეს მოცემულობაა და ჩვენი მთავარი კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გავცეთ, შემდეგია: როგორ იქცა ევროპა ყოფილ ევროპად? დაუსრულებელი პრობლემებისა და კრიზისების ციკლი ევროპაში სწორედ მაშინ იწყება, როდესაც მისი ეკონომიკა შტატების ეკონომიკას 1,5 ტრილიონ ევროთი გადაუსწრებს. შტატები Deep State-ის მთავარ ინსტრუმენტს წარმოადგენდა მსოფლიოში დომინაციისთვის. ამ ძალას კი ევროპა ვასალად სურდა და არა მძლავრ კონკურენტად. მათ მთავარ ინტერესში იყო, რომ ევროკავშირი დასუსტებულიყო და ამისთვის მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში დანგრეულიყო ის ფუნდამენტები, რასაც ევროკავშირის სიძლიერე ეფუძნებოდა. პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო ევროპის ქვეყნებისა და უშუალოდ ევროკავშირის ლიდერშიპში მორჩილი კადრების მოყვანა, რათა გლობალურ Deep State-ს მათი ხელით დაენგრია ევროპის სიძლიერე. დღეს უკვე ევროპული ქვეყნებისა და ევროკავშირის მმართველ ელიტებში ხალხის ხმის ნაცვლად გლობალური Deep State-ის ექო ისმის და ეს ექო რომ კიდევ დიდხანს ისმოდეს, ამისთვის საჭიროა მოსუფთავდეს პოლიტიკური ველი. შედეგად ხალხს ართმევენ უფლებას აირჩიონ ის ხელისუფალი, ვინც Deep State-ის სისტემის მიღმაა და მათ აღარ აინტერესებთ, რა სურს ხალხს. როგორც ვთქვით, დიდი ხანია რაც წარსულს ჩაბარდა ევროპული დემოკრატია და არჩევანის თავისუფლება. მაგალითად, საფრანგეთში Deep State ლეპენს პოლიტიკიდან დევნის, მისი მორჩილი მაკრონის უმაღლეს თანამდებობაზე შენარჩუნების მიზნით. ხალხის აზრს მნიშვნელობა არ აქვს. მათ თავისუფალი არჩევანის უფლება იმ წამიდან წაართვეს, როდესაც ყველაზე დიდი და რეიტინგული ოპოზიციური პარტიის ლიდერს არჩევნებში მონაწილეობა უსაფუძვლო და სადავო ბრალდებების გამო წაართვეს. Deep State-ს დამორჩილებული სასამართლოსა და პროკურატურის გამოყენებით. მაგალითად, რუმინეთში Deep State-მა მისი გავლენების ქვეშ მოქცეული საკონსტიტუციო სასამართლოს გამოყენებით არჩევნების შედეგები გააუქმა. მხოლოდ იმიტომ, რომ რუმინელებმა არჩევანი Deep State-ისთვის მიუღებელ კალინ ჯორჯესკუზე შეაჩერეს. თუმცა მხოლოდ არჩევნების შედეგების გაუქმება არ იკმარეს. ჯერ მართულ გენერალურ პროკურატურას ჯორჯესკუს წინააღმდეგ გაუგებარი ბრალდებით გამოძიება დააწყებინეს და ფაშისტურ ორგანიზაციაში ჩართულობასა და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სადავო იდეოლოგიების პოპულარიზაციაში დაადანაშაულეს. შემდეგ კი მიუხედავად ასობით ათასი რუმინელის პროტესტისა, მაისში დაგეგმილ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლებაც წაართვეს. ყველა მიცის, რომ ეს იყო საგარეო ჩარევა, განსაკუთრებით იმდროინდელი სახელმწიფო მდივნისგან, ენტონი ბლინკენისგან. ის ჩაერია რუმინეთის არჩევნებში და უბრალოდ კარნახობდა, რა უნდა გაეკეთებინას სისტემას. ყველა მიცის ამ ვითარების შესახებ, მათ შორის რა თქმა უნდა პრეზიდენტებმა მაკრონმა და მოლდოვას მაია სანდუმ, ისინიც ერეოდნენ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფო მდივანი ბლინკენი. მისი წასვლის შემდეგ რუმინეთზე კონტროლი საფრანგეთის პრეზიდენტმა მაკრონმა გადაიბარა. President of France Macron.
Deep State-ს ხალხის აზრი არ აინტერესებს არც გერმანიაში, სადაც დემოკრატიის სახელით ალტერნატივა გერმანიისთვის აკრძალვა სურთ. პარტიის, რომელიც ბოლო გამოკითხვების თანახმად რეიტინგში პირველ ადგილზეა და ბოლო არჩევნებში გამარჯვებულ ქრისტიან-დემოკრატიულ კავშირსაც კი უსწრებს. უკვე ევროპაში ღიად საუბრობენ, რომ თუ პოტენციურად Deep State-ისთვის მიუღებელი კანდიდატები საზოგადოებაში რეიტინგულები ხდებიან, მათი იდეები კი პოპულარული და ისინი არჩევნებშიც კი იმარჯვებენ, ამ არჩევნების შედეგები უნდა გაუქმდეს. ჩვენ ეს რუმინეთში გავაკეთებთ და საჭიროების შემთხვევაში ცხადია გერმანიაშიც გავაკეთებთ. ევროპის კოლაფსის კიდევ ერთ მთავარ მიზეზს მიგრაციული კრიზისი წარმოადგენს, რომელიც უკონტროლო მიგრაციის პოლიტიკამ გამოიწვია. და საზოგადოებას არჩევანის უფლება აქაც წაართვეს. ევროპელები აქტიურად ეწინააღმდეგებოდნენ და დღესაც ეწინააღმდეგებიან მიგრაციულ პოლიტიკას. უკონტროლო მიგრაციამ ევროპული ქვეყნები ქაოსში ჩაძირა, მოიმატა კრიმინალმა, ეთნიკური ნიშნით დაპირისპირებებმა, შემცირდა სამუშაო ადგილები, გაიზარდა ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილება და პროტესტებმა ძალადობრივი სახე მიიღო. ეს ხომ წინასწარვე მოსალოდნელი იყო. მაშინ რამ მიიყვანა ევროკავშირი მსგავს გადაწყვეტილებამდე? როდესაც Deep State-მა ფინანსური მხარდაჭერით ევროპაში გააძლიერა ფსევდოლიბერალური საზოგადოება და პოლიტიკური ლიდერშიპი, გაცილებით გამარტივდა ისეთი ცნებების ტრენდად ქცევა, როგორიც ეგრეთ წოდებული მულტიკულტურალიზმია. ეს ხდება მთელს დასავლეთ ევროპაში და ელიტები ცდილობდნენ ეჩვენებინათ, რომ მათი მასობრივი მულტიკულტურიზმის პოლიტიკა, რომელიც არავის სურს და არავის უნდოდა, კარგი იყო. სწორედ მულტიკულტურალიზმისა და ლიბერალური ჰუმანურობის სახელით შეიფუთა ევროკავშირის მიგრაციის პოლიტიკა, რომელიც დროთა განმავლობაში უკონტროლო გახდა. მაგალითად, გერმანიაში 2016 წელს საახალწლო თავდასხმების შედეგად კიოლნში ასობით ქალის სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. მაგალითად, შვედეთი, რომელსაც 10 წლის წინ ევროპაში იარაღით ჩადენილი დანაშაულის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ჰქონდა, ახლა ამ კატეგორიაში მეორე ადგილზეა. Violent clashes. Sweden's gang wars and a series of explosions linked to a gang war. სირთულეებია ბრიტანეთშიც, სადაც არაერთი მკვლელობა მოხდა, დამნაშავე კი მიგრანტები იყვნენ, რასაც მთელს ქვეყანაში ქაოსი და ფიზიკური დაპირისპირებები მოყვა. მიგრანტების მიერ შექმნილმა ქაოსმა არაერთხელ მოიცვა ნიდერლანდებიც და ამსტერდამის ქუჩები ფრონტის ხაზს დაემსგავსა. და მიუხედავად ხილული მძიმე რეალობისა, Deep State-ის მართული ევრობიუროკრატია საკუთარ მოსახლეობას არ უსმენს. არაფრად აგდებს მათ მოწოდებას, რომ მიგრაციული პოლიტიკა უნდა შეიცვალოს და პროპაგანდით აჯერებს, რომ მიგრანტები საფრთხეზე მეტად მათი ეკონომიკისთვის სასარგებლონი არიან. გერმანია არის ქვეყანა არც თუ ძლიერი შობადობის მაჩვენებლით. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება მიგრანტები, სხვა შემთხვევაში ჩვენს ქვეყანას მომავალი არ აქვს. გერმანია კლასიკურ მაგალითად იქცა, როგორ უჭირს არჩეულ პოლიტიკურ ელიტასაც კი შეასრულოს ხალხის ნება და მოთხოვნა, თუ ის Deep State-ის ინტერესებთან თანხვედრაში არ არის. ფრიდრიხ მერცი გერმანელებმა აირჩიეს, რადგან მან თქვა: მოთმინების ფიალა აიუსო. ჩვენ შევეჯახეთ იმ მცდარი პოლიტიკის შედეგებს, რომელიც გერმანიაში თავშესაფრისა და იმიგრაციის სფეროში 10 წელია მიმდინარეობს. თუმცა არჩევის შემდეგ მას პოზიციის შეცვლა მოუწია და განაცხადა: არც ერთი ჩვენგანი არ საუბრობს საზღვრების ჩაკეტვაზე. არც ერთ ჩვენგანს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არაერთხელ იყო ნათქვამი წინა საარჩევნო კამპანიის დროს, არც ერთს არ სურს საზღვრების ჩაკეტვა. საქმე იმაშია, რომ გერმანიაში კოალიციური ხელისუფლებაა და მერცს უწევს მათი აზრის გათვალისწინება. ამ კოალიციაში კი შოლცის პარტიაც არის, ყოფილი კანცლერის, რომელიც Deep State-ის კონტროლქვეშაა და ადრეც და დღესაც აქტიურად ლობირებს მიგრაციულ პოლიტიკას. ისევე როგორც ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი, რომელიც მთლიანად პასუხისმგებელია ევროკავშირის პოლიტიკაზე. მანაც ძალიან კარგად იცის ევროპული მოსახლეობის განწყობები მიგრაციასთან დაკავშირებით. ის თავადაც სტუმრობდა იტალიაში ლამპედუზას, რომლის ნაპირზეც ყოველდღიურად მიგრანტებით დატვირთული ასობით ნავი მოდის. ცხადია მან იცის ის რეალობაც, რის მიხედვითაც 2024 წელს მსოფლიოში ერთადერთი კონტინენტი ევროპა იყო, რომელსაც დემოგრაფიული ვარდნა ჰქონდა. ასევე მან იცის მოსალოდნელი შედეგებიც, რომელიც გამოთვლილია. გარდიანის კვლევის თანახმად ვხედავთ, რომ ევროპის კონტინენტზე ეთნიკურად ევროპელები მკვეთრად შემცირდებიან, ხოლო მათ მიგრანტები ჩაანაცვლებენ და სწორედ მიგრანტების ხარჯზე შეინარჩუნებს ევროპის კონტინენტი მოსახლეობის რაოდენობას. თუმცა ეს ფაქტობრივად ევროპული ცივილიზაციის დასასრულს ნიშნავს, მაგრამ მაინც გამოდის ურსულა ფონ დერ ლაიენი და ამბობს:
მე მჯეროდა რომ მიგრაცია საჭიროებს მართვას, გამძლეობას და მოთმინებით მუშაობას. სწორედ ამ სულისკვეთებით ჩამოყალიბდა ახალი პაქტი მიგრაციისა და თავშესაფრის შესახებ. ამ პაქტის მეშვეობით ჩვენ შევძელით ახალი ბალანსის პოვნა საზღვრების დაცვასა და ადამიანების დაცვას შორის, სუვერენიტეტსა და სოლიდარობას შორის, უსაფრთხოებასა და ჰუმანურობას შორის. მოდით, დავამტკიცოთ, რომ ევროპას შეუძლია მიგრაციის ეფექტიანად და თანაგრძნობით მართვა. მოდით, ეს საქმე ბოლომდე მივიყვანოთ. ნაცვლად იმისა, ევრობიუროკრატია ხალხის ხმას ისმენდეს და მათ საჭიროებებზე რეაგირებდეს, იღებდეს კანონებს, რომელიც ევროპელების ინტერესს დაიცავს. პირიქით, იმგვარ საკანონმდებლო ჩარჩოს ქმნის, რომელიც აღარ არის ორიენტირებული ევროპელების კეთილდღეობაზე, არამედ მხოლოდ Deep State-ის ინტერესებს ატარებს. ხელს უწყობს ევროპული ქვეყნების განადგურებას და ზეწოლის ფუნქციას ასრულებს. ისინი იღებენ LGBT პროპაგანდის დამცავ კანონებს და წევრ სახელმწიფოებს აიძულებენ უპირობოდ მიიღონ ის. არ მოვისვენებ, როდესაც საქმე თანასწორობის კავშირის მშენებლობას ეხება, გაერთიანებას, სადაც შეძლებთ იყოთ ის, ვინც ხართ და გიყვარდეთ, ვინც გინდათ, რადგან იყოთ ის, ვინც გინდათ, არაა იდეოლოგია, ესაა იდენტობა. კომისია მალე გაგაცნობთ სტრატეგიას LGBT უფლებების გასაძლიერებლად. ევრობიუროკრატია იღებს კანონს მიგრაციულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, ხოლო ვინც მას ეწინააღმდეგება, მათზე არნახული ზეწოლა ხორციელდება. მაგალითად ასეთია უნგრეთი. ამის პასუხად ევროკრატები ხანმის დასჯას ცდილობენ კოლოსალური ჯარიმებით, ახლა საერთოდაც ხმის უფლების ჩამორთმევითაც ემუქრებიან. მაგალითად 2020 წელს ევროკავშირმა უნგრეთი 200 მილიონი ევროთი დააჯარიმა, რადგან ის არ აკმაყოფილებდა ევროკავშირის მიგრაციული პოლიტიკის მოთხოვნებს. დამატებით სასამართლომ უნგრეთს მიგრაციული პოლიტიკის შეუსრულებლობის ყოველ დღეზე მილიონი ევროს ჯარიმა დააკისრა. სასამართლოს დადგენილებით ბუდაპეშტი არ იცავდა თავშესაფრის მაძიებელთა უფლებას, დარჩენილიყვნენ უნგრეთში, სანამ მათი საკითხი განიხილებოდა. გვერდს ვერ ავუვლით 2022 წელს დაწყებულ ყველაზე დიდ კონფლიქტს ევროპის მიწაზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. რუსეთ-უკრაინის ომის კვალდაკვალ კიდევ უფრო ცხადი გახდა, რას ნიშნავს საკუთარი მოქალაქეების მოთხოვნების უგულებელყოფა და გარედან მოსული დაკვეთების უპირობოდ შესრულება. აქაც გერმანია საუკეთესო მაგალითია და ისტორია 2011 წლიდან უნდა დავიწყოთ. გერმანია, რომელიც ევროკავშირის ეკონომიკის სიძლიერეს წარმოადგენდა 2011 წლიდან მოყოლებული დღემდე, ყველაზე არაპრაგმატულ ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებდა. სწორედ 2011 წელს ანგელა მერკელმა გერმანიის ატომური ენერგიის ეტაპობრივი გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო, რაც მწვანე პოლიტიკის გატარებით აიხსნა. ატომურ იაფ ენერგიაზე უარი მძლავრი დარტყმა იყო გერმანიის ინდუსტრიისთვის. უკრაინა-რუსეთის ომის დაწყების შემდეგაც ახალმა კანცლერმა შოლცმა მერკელის პოლიტიკა გააგრძელა და კიდევ უფრო დააზარალა გერმანული ეკონომიკა. 2023 წელს ქვეყანაში მოქმედი უკანასკნელი 3 ატომური სადგურიც დახურა. პარალელურად კი უარი თქვა რუსულ იაფ-გაზზე, რომლითაც წლების განმავლობაში გერმანია მეტნაკლებად გაუქმებული ატომური ენერგიის ჩანაცვლებას ახერხებდა. ცხადია, ამ ნაბიჯმა კიდევ უფრო მეტად დააზარალა გერმანული ინდუსტრია. შედეგად გერმანიის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 0%-მდე შემცირდა. იუწყება გავლენიანი დასავლური მედია ევროაქტივი. კვლევითი ცენტრი IFO-ს გამოთვლებით გერმანიის ეკონომიკა რეცესიამდე მივიდა, რადგან რისკ ფაქტორები, რომლებიც გავლენას ახდენენ ევროპის ინდუსტრიულ სადგურზე, ნაკლებად სავარაუდოა, რომ შემცირდეს. ევროკავშირის ყველაზე ძლიერი ეკონომიკა ყველაზე სუსტად გამოიყურება, რაც თავის მხრივ მთლიანად ევროპულ გაერთიანებაზე ძალიან ნეგატიურად ისახება, რადგან გერმანიის ექსპორტი შეადგენს ევროკავშირის მთლიანი ექსპორტის მეოთხედზე მეტს და გერმანიის ექსპორტის მნიშვნელოვანი ნაწილი მოდის მის შთამბეჭდავ ინდუსტრიასა და ხარისხზე. ჩვენი კეთილდღეობა დაფუძნებული იყო რუსულ იაფ ენერგომატარებლებზე, იაფ და ხელმისაწვდომ გაზზე, რისი უსაფრთხოებაც და სტაბილურობაც დამტკიცებული იყო დროის განმავლობაში და ასევე ჩინეთის დიდ ბაზარზე წვდომით. ასე რომ ჩვენი კეთილდღეობა დაფუძნებული იყო ჩინეთზე და რუსეთზე, ენერგომატარებლებზე და ბაზარზე. საინტერესოა, რომ ბრიუსელში კარგად აქვთ გათვითცნობიერებული თუ როგორ ზიანდებიან გატარებული პოლიტიკით. ხოდა როდესაც იციან, მაგრამ მაინც დგამენ ამგვარ ნაბიჯებს, მხოლოდ ერთი ახსნა აქვს. დავალებული აქვთ და ასრულებენ. ხალხის აზრი და არჩევანი არავის აინტერესებს. საზოგადოება უარს ეუბნება ომს, ევრობიუროკრატია ომს ახალისებს. ხალხი უარს ეუბნება უკონტროლო მიგრაციას. ევრობიუროკრატია კი მიგრანტებს ეკონომიკური სარგებლის მიღების წყაროდ ასახელებს და მიგრაციულ პოლიტიკას ხელს უწყობს. საზოგადოება რისკებს გრძნობს, ევრობიუროკრატები კი არ იმჩნევენ და არც ისმენენ რეალობას, რომელიც მარიო დრაგიმ, ევროპის ცენტრალური ბანკის ყოფილმა დირექტორმა, პირდაპირ ევროკომისიის ტრიბუნიდან გააჟღერა.
We have said many times that growth ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ევროპაში ეკონომიკური ზრდა უკვე დიდი ხანია შენელებულია, მაგრამ ამას ყურადღებას არ ვაქცევდით. ბოლო 2 წლის წინანდელ პერიოდამდე ჩვენ ვერ წარმოვიდგენდით, რომ ასეთი საუბარი გვექნებოდა. დავკარგეთ იაფი ენერგიის მთავარი მიმწოდებელი რუსეთი. გარდა ამისა, პირველად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპას თავდაცვაზე სერიოზულად ფიქრი უწევს. ამავდროულად მოსახლეობის კლება შეუქცევადია და 2040 წლიდან ყოველწლიურად 2 მილიონი მუშაკი დატოვებს შრომის ბაზარს. ამიტომ ახლა უფრო მეტად გვჭირდება პროდუქტიულობაზე დაყრდნობა, მაგრამ პროდუქტიულობა სუსტია, ძალიან სუსტია. ევროპა არის კონტინენტი, რომლის ფუნდამენტური ღირებულებებია კეთილდღეობა, სამართლიანობა, თავისუფლება, მშვიდობა და დემოკრატია, მდგრად სამყაროში და თუ ევროპა ვეღარ უზრუნველყოფს ამ ღირებულებების დაცვას, მაშინ ის არსებობის აზრს დაკარგავს. მაგრამ ამ რეალურ საფრთხეებს არავინ იმჩნევს, მხოლოდ ერთეულები, თუმცა მათ ასევე Deep State-ის მიერ მართული მედია აშავებს. სიტყვის თავისუფლებისთვის დიდი ხანია ევროპაში ადგილი აღარ დარჩა. მედია რეალურ პრობლემებზე არ საუბრობს. სამაგიეროდ მძლავრია Deep State-ის მიერ დაკვეთილი პროპაგანდა. მართული ევრობიუროკრატიის მიერ ჩამოყალიბებული ერთი აზრის დიქტატი. სისტემა, სადაც განსხვავებული აზრი არ უნდა ისმოდეს. სულ ახლახანს დიდი ბრიტანეთის ყოფილმა პრემიერმა ლიz ტრასმა განაცხადა, რომ ბრიტანეთში მედია თავისუფალი არ არის, რომ სიტყვის თავისუფლება აღარ არსებობს და იქ არსებული ვითარება საბჭოთა კავშირსაც კი შეადარა. ეს არის ისეთი რამ, რასაც ჩვენ ვხედავდით საბჭოთა კავშირში და ახლა ეს ჩვენთან ხდება. ეს უბრალოდ შოკის მომგვრელია, რომ თანამედროვე ბრიტანეთში მოვლენები ასე ვითარდება. ვფიქრობ, ამას აქტიური ბრძოლა სჭირდება და რასაც მე ვაპირებ გავაკეთო, არის ახალი სოციალური ქსელის შექმნა, სადაც სიტყვის თავისუფლება სრულად იქნება დაცული. არ იარსებებს ცენზურა და დაკენსელების პოლიტიკა, რათა რეალურად ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომლებზეც ადამიანები ვერ საუბრობენ. ადვილი წარმოსადგენია, რა სჭირს ბრიტანულ მედიას, როდესაც საკუთარ პოლიტიკურ ხედვებზე საუბარი უჭირს ყოფილ პრემიერ-მინისტრსაც. და ასეთ პირობებში უნდა ჰქონდეს კი იმედი რიგით მოქალაქეს, რომ მედია მათ უფლებებს დაიცავს და მათ პოზიციას გააჟღერებს. იგივე სიტუაციაა გერმანული მედიის შემთხვევაშიც, სადაც ყველაზე პოპულარულ ოპოზიციურ AfD-ს საეთერო დროს როგორც წესი არ უთმობდნენ, რითაც ფაქტობრივად მათ მრავალმილიონიან ამომრჩეველსაც აჩუმებდნენ. მედია მრავალფეროვნების ინსტიტუტმა 2024 წელს კვლევაც კი გამოაქვეყნა, სადაც ნათქვამია: გერმანულ მედიას ჰქონდა პოლიტიკა, რომ ზედმეტად არ ესაუბრა AfD-სთან. გერმანულ მედიასაც საკმაოდ დაკარგული აქვს ნდობა ბოლო წლებში და AfD-მ შექმნა საკუთარი მედია ქსელი, განსაკუთრებით TikTok-ზე, სადაც ეს პარტია აშკარად ყველაზე პოპულარულია გერმანიაში. საფრანგეთში BFM TV მაგალითად მხოლოდ იმითომ გააკრიტიკეს, რომ ის ლეპენს ხშირად უთმობდა ეთერს და ამით ჩათვალეს, რომ ლეპენის პოპულარობა იზრდებოდა. მხოლოდ ეს იყო კრიტიკის მიზეზი. ევროპული მედიის იმიჯს სერიოზული დარტყმა მიაყენა გავრცელებულმა ინფორმაციამაც, რომლის თანახმადაც USAID-მა $34 მილიონ მისცა პოლიტიკოს, 19 მილიონზე მეტი Associated Press. ყველაზე სკანდალური კი ამ ისტორიაში BBC-ს кейსი იყო. როგორც გავრცელდა, USAID იყო 2023-2024 წლებში BBC-ს, იგივე ბრიტანული საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე უმსხვილესი დონორი. ასე რომ სულაც არ არის გასაკვირი, როდესაც მართული მედია ევროპელებს, ვინც მიგრაციის წინააღმდეგ გამოდის, ულტრამემარჯვენე რადიკალისა და ფაშისტის იარლიხს აკრავს. საინტერესო იყო, რომ ბრიტანეთში არეულობების დროს Sky News-ის რეპორტიორი პირდაპირ ეთერში მიგრაციის წინააღმდეგ გამოსულ ბრიტანელებს აკრიტიკებდა, თუმცა არც კი შეუმჩნევია მის უკან ბლაგვის საგნებით შეიარაღებული მიგრანტები, რომლებიც შემდეგ ადგილობრივებს გაუსწორდნენ. მართული მედია პრორუსის იარლიხს აკრობს ყველას, ვისაც არ სურს რუსეთ-უკრაინის ომში ევროპელების ჩართულობა და ასეთი ძალიან ბევრია. ეს განსაკუთრებით ევროკავშირის ბოლო გადაწყვეტილების შემდეგ გამოჩნდა. აქაც მკაფიოა, რომ ევრობიუროკრატიას ხალხის აზრი არ აინტერესებს. საზოგადოება ითხოვს მშვიდობას და მათ საჭიროებებზე მორგებულ ეკონომიკურ პოლიტიკას. ისინი დაიღალნენ გაძვირებული გადასახადებით, დაიღალნენ სანქციებით, რომელიც რუსეთის დასაზიანებლად და თითქოს ომის ბედის გადასაწყვეტად დაწესდა, მაგრამ რუსეთზე მეტად თავად ევროპელები დააზიანა. მიუხედავად ამგვარი განწყობებისა, ევრობიუროკრატია ომის გაგრძელებას უჭერს მხარს. ჯერ ევროკომისიის პრეზიდენტმა განაცხადა: უკრაინას სჭირდება მშვიდობა ძალის მეშვეობით, ევროპას სურს მშვიდობა ძალის მეშვეობით. უკრაინას უნდა მიეცეს უსაფრთხოების მყარი გარანტიები. შემდეგ კი გააჟღერა ინიციატივა ევროპის გადაიარაღების შესახებ, რისთვისაც 800 მილიარდი ევრო უნდა გამოთავისუფლდეს.
ეს დამატებითი წნეხია ისედაც ეკონომიკურ კრიზისში მყოფი ევროპული ქვეყნებისთვის, რადგან მათ მოუწევთ გაზარდონ სამხედრო დაფინანსება. მაგალითად, გერმანიამ, რომლის ეკონომიკაც რეცესიაშია, ნაცვლად საზოგადოების ეკონომიკური საჭიროებისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმისა კონსტიტუციაც კი შეცვალა. აქამდე არსებული თავდაცვითი დაფინანსების ზღვარი, ანუ ეგრეთ წოდებული ჭერი გაზარდა, რომლის მიხედვითაც მას უკვე უფლება ეძლევა, რომ 500 მილიარდ ევრომდე გაზარდოს სამხედრო დაფინანსება. პარალელურად საფრანგეთი და დიდი ბრიტანეთი მილიტარისტულ რიტორიკას მიმართავენ. მაკრონი და სტარმერი სამხედრო ბაზებს სტუმრობენ და იქიდან აკეთებენ გზავნილს, რომ აუცილებელია შეიარაღების გაძლიერება. უკრაინაში ომის გაგრძელება, ევროპელების მილიტარისტული რიტორიკა და ომის პოტენციურად გაფართოება Deep State-ის ინტერესშია, რომელსაც ევრობიუროკრატია ასრულებს. პარალელურად კი ეს პოლიტიკა იწვევს ასევე Deep State-ის კონტროლქვეშ მოქცეული სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსის გავლენების ზრდას ევროპაში. ამ დროს კი რიგითი ევროპელები სხვადასხვა ქვეყნებში ომისა და გადაიარაღების პოლიტიკის წინააღმდეგ ასობით ათასიან საპროტესტო აქციებს მართავენ. თუმცა მათი ხმა ევრობიუროკრატიას არც ქუჩიდან ესმის და არც საარჩევნო ყუთებიდან გაუგია. ევროპელი ხალხების უდიდესმა ნაწილმა ომს უარი 2024 წლის ევროპარლამენტის არჩევნებზე უთხრა, ისევე როგორც უკონტროლო მიგრაციას, ეკონომიკურ კრიზისს და ზოგადად ევრობიუროკრატიის მიერ გატარებულ პოლიტიკას. ამიტომაც ვიხილეთ მემარჯვენე პარტიების ისტორიული შედეგი. ევროპარლამენტი ევროკავშირში ერთადერთი ინსტიტუციაა, რომელსაც ხალხი ირჩევს. მათი პირდაპირი მოვალეობაა იყვნენ ხალხის ხმა, მაგრამ ბოლო წლებია რაც ევროპარლამენტი მხოლოდ Deep State-ის ექოს გავს. ამიტომაც იმაზე კი არ მსჯელობს, რა მოუხერხონ მზარდ კრიმინალს ან დაცემულ ეკონომიკას. ან ომს საკუთარ საზღვრებთან, ან LGBT პროპაგანდის მავნეზე გავლენას. არაჟღერებენ ხალხის წუხილს, რომ 800 მილიარდი ევრო გადაიარაღებას კი არა ეკონომიკურ პრობლემებს მოხმარდეს. არა, აბსურდულად ჟღერს, მაგრამ ევროპარლამენტი თვეში ერთხელ იკრიბება და იმაზე მსჯელობს, რამდენად მკაცრი რეზოლუცია მიიღოს საქართველოს წინააღმდეგ. ინტერესდება ჭამა თუ არა მიხეილ სააკაშვილმა კლინიკაში. თითს უქნევს ისტერიულად საქართველოს მოქალაქეებს, იმის გამო რომ გვინდა ვიცოდეთ უცხოური ფული რაში იხარჯება ქვეყანაში რეალურად. შედეგად ევროპაში დღეს მოცემულობაა, რომლის თანახმადაც ევროპელების მიერ არჩეული ევროპარლამენტი Deep State-ის ინტერესებს ატარებს, ნაცვლად მათი ამომრჩევლისა. მოცემულობაა ისიც, რომ ევრობიუროკრატია მშვიდობის ნაცვლად ომის პოლიტიკას ატარებს. ევროპული ერების ეროვნული იდენტობის დაცვის ნაცვლად უკონტროლო მიგრაციას ახალისებს. ტრადიციული ქრისტიანული ღირებულებების დაცვის ნაცვლად LGBT პროპაგანდას კანონის დონეზე იცავს. მოსახლეობის ეკონომიკური სირთულეების მოგვარებისა და ქვეყნების ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანის ნაცვლად პირიქით მათ კრიზისის უარეს ჭაობში ეკაჩება. განსხვავებულ აზრს დევნის, სიტყვის თავისუფლებას კლავს და რაც მთავარია ხალხს ართმევს არჩევანის უფლებას, ანუ კლავს ევროპის ფუნდამენტურ ღირებულებებს, ანუ კლავს იმას, რასაც ოდესღაც ევროპა წარმოადგენდა. ამიტომაც მოვიხსენიებთ ჩვენ მას ყოფილ ევროპად. ევროპის იდენტობის კრიზისს, რომელიც მას ფუნდამენტურ ღირებულებებზე უარის თქმა მოუტანა, ფასეულობების დევალვაციით გამოწვეულ სავალალო მდგომარეობას ალბათ საუკეთესოდ სწორედ ევროკავშირის დედაქალაქში არსებული მდგომარეობა გამოხატავს. გამოცემა პოლიტიკომ რამდენიმე დღის წინ ხმაურიანი სტატია გამოაქვეყნა სათაურით სროლები, ვალი და პოლიტიკური პარალიზება. ბრიუსელი იშლება. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ. ვიყუროთ კვირაში 4 ჯერ, 21 საათსა და 15 წუთზე. დროებით.